საქართველოში ჩამოდის რიკი მარტინი. <laughs> მე როგორი ფოტოები შევარჩიე, როგორ ფორმაში მივდივარ. რიკი მარტინი ჩამოდის საქართველოს, ფოტოს ავტვირთავ აუცილებლად, ჩვენ გადაცემას სარკასტიკა, აი კარგად მომზადებული მიდის ამ ღონისძიებაზე და ჩამოდის რუსთავში, ბილეთის ღირებულება იქნება 200-დან 1600 ლარამდე. რა მაინტერესებს, იცი, აი ამ 1600 ლარში მარტო სიმღერა შედის თუ აი რიკი სხვა მომსახურებებიც იქნება? რა მომსახურებები? აი სხვა მომსახურება რა. აი რა, თქვი? რას დაიშტერებ ხოლმე თავს? რა? ეგეც მეც აბა მე 1600 ლარს რა გვინდა რიკი მარტინს რო იქ არ მოусმინოთ, ჩავთავ YouTube-ში და მოვუსმენ. მაგრამ ეს რუსთავი რა თამამია, ჯერ იყო ეს პროჭის ქანდაკება ქონდა. <laughs> აი შესასვლელში. ხო, ის რაღაცა დიდი პროჭი. შეიძლება რიკი მარტინმა ვაფშე ეგ ქანდაკება ნახა და მაგიტო ჩამოდის. <laughs> ქანდაკება აღარ არის ხო იცი? სულ ქანდაკება არ გინდა ცოცხალი პროჭი. აი მოკლედ რუსთავის არ ვიცი მთავრობა თუ მოსახლეობა თუ როგორი თამამები ხარ ჯერ ეს ქანდაკება გქონდათ პროჭის, ეხა რიკი მარტინი ჩამოგყავთ რუსთავში. რამე რუსთავის გარკვეულ უბნებში წყალი არ არისო და რიკი რა ემღერებათ. რიკი მარტინი და 1600 ლარი რო ღირს ბილეთი. 1600 ლარი რო აი მე რა ვიცი ბრუნო მარსზე გადავიხადე 400 ლარი და აი მენანებოდა და მეგობრებო, გადაცემა სარკასტიკამ გადაწყვიტა ამ ღონისძიებას დაესწროს და განსაკუთრებულად მოვემზადეთ და შეგიძლიათ იხილოთ ფოტოები თუ როგორ ფორმაში წავალთ ამ კონცერტზე. შენ რა კოხტა ფეხები გაქვს? რა ლომოსად გახა ის იხუი აი შენ ცოტა ჩასუქებულ რიკი მარტინი რო გამოვა სულ იმიხს აი ეს თავები სულ ესე აი შენ ცოტა ჩასუქებულ ხარ როგორც ცოტა ვარჯიში რაც დავიწყე. ვითომ ვარჯიშობ და ფუქ მუცელი. არა არა. აი რიკი მარტინი არა მგონია რომ შენ ეგეთ ფორმაში გაგაჩეროს. დარწმუნებული ვარ რომ აი ის რაღაცა რა ქვია მაგ ფრინველს? რომელი? რო ამ პაკეშკა რო რა იყო ის? აა ისა ფლამინგო ხო. შენ სპეციალურად ჩაიცი, იმიტომ რომ იცი რომ ფლამინგოებზე გიждდება რიკი მარტინი. ხო, გადარეულია.